მოგესალმებით. მინდა გაგაცნოთ კომპანია Redex-ი, რომელსაც არ ყავს ანალოგი არც ინტერნეტ სივრცეში, არც ჩვეულებრივ ბიზნესში, რომელშიც მთელი 100% მოგების ნაწილდება ადამიანებზე. კომპანია Redex-ი დარეგისტრირებულია ლონდონში. ეს არის საერთაშორისო კომპანია საკუთარი სავაჭრო მარკით. ესე გამოიყურება Redex-ის სავაჭრო მარკა. ეს არის სერტიფიკატი კომპანიის ლონდონის რეესტრში რეგისტრირებული. მას აქვს ნომერი 999 63 48. ლეგალურობა შეგიძლიათ შეამოწმოთ ამ საიტზე. გადავდივართ საიტზე, აი ჩაიტვირთა კომპანიის საიტიც, შეგვყავს ნომერი სერტიფიკატის და ვხედავთ, რომ კომპანია ნამდვილად არსებობს. გადავყავს რუსულ ენაზე. იურიდიული მისამართი ოფისის, სახელი და გვარი, მფლობელების, საკონტაქტო ინფორმაცია. კომპანიას ყავს სამი დამფუძნებელი, სამი ახალგაზრდა სხვადასხვა გამოცდილებით MLM ბიზნესში. ერთ დღესაც ისინი შეიკრიბნენ ერთად და გადაწყვიტეს მოეფიქრებინათ თავიანთი უნიკალური პროექტი, რომელსაც ანალოგი არ ეყოლებოდა მსოფლიოში. და მათ ეს გამოუვიდათ. მოდით გავიგოთ დეტალურად, რითია ესეთი უნიკალური რედექსი. პირველ რიგში, ეს პარტნიორული პროგრამაა. ვინც უკვე შემოუერთა კომპანიას, სარგებლობენ უნიკალური ელექტრონული სერვისებით. ადამიანებს იწვევენ თავიანთ გუნდში და სთავაზობენ მათ ელექტრონულ სერვისებს. აქ არაფრის გამოგონება არ არის საჭირო. კომპანიას აქვს უნიკალური მარკეტინგ გეგმა. სტარტისთვის მხოლოდ და მხოლოდ $4-ით ერთჯერადი ინვესტიციით ყველას აქვს შესაძლებლობა გამოიმუშაოს 1800 ბიტკოინი, რაც დღევანდელი კურსით $1,530,000-ია. 100% შემოსავლის ჩადის ისევ ქსელში და ნაწილდება პროექტის მონაწილეებში, პარტნიორებში. მოედნები დგანან Apple-ის პლატფორმაზე. მობაილ ბანკი დაკავშირებულია Apple Pay-ის სისტემასთან. თითოეულ მომხმარებელს, რომელიც გაივლის ვერიფიკაციას, აქვს უნიკალური ფლეშ ბარათი. აქ მას შეუძლია შენახვა განუსაზღვრელი რაოდენობის ბიტკოინის ელექტრონულ დაშიფრულ მდგომარეობაში. კომპანია Redex-ში 16 ბიზნეს პროდუქტია. ესენი არიან ელექტრონული სერვისები. ჩვენ ვმუშაობთ კრიპტოვალუტა ბიტკოინზე. ჩვენი გუნდი მუშაობს უნიკალური სტრატეგიით, ბრილიანტის შვიდეულით. ჩვენ არ გვჭირდება მასა ადამიანების მოწვევა გუნდში. საუბარია მხოლოდ და მხოლოდ 8 ადამიანის მოწვევაზე და ყველაზე მთავარი, ჩვენთან არ არის ყოველთვიური შემოსატანი. თქვენ იხდით ერთადერთხელ თქვენი პირადი კაბინეტის რეგისტრაციისთვის. შემდეგ კი მხოლოდ და მხოლოდ გამოიმუშავებთ ფულს. მოდით განვიხილოთ ყველაფერი დაწვრილებით. ვისაუბროთ Redex-ის პროდუქტებზე. 16 სრულფასოვანი პროდუქტი თქვენი ბიზნესის საწარმოებლად, როგორც ინტერნეტით, ასევე ჩვეულებრივ ბიზნესშიც. თქვენ ალბათ გესმით, თანამედროვე ბიზნესი და ინტერნეტი განუყოფელი ნაწილია დღეს ერთმანეთისგან. პირველი შთაბეჭდილებით თქვენ ვერ ხედავთ რაღაც სუპერ ახალს, მაგრამ უნიკალურობა იმაშია, რომ Redex-ში ყველა საჭირო სერვისი თავმოყრილია ერთ ადგილზე და რაც მთავარია, უფასოდ. ხელმისაწვდომია ყველა დარეგისტრირებული პარტნიორებისთვის. მოდით განვიხილოთ ისინი. ყველაზე მთავარი ამ პროდუქტებიდან არის ელექტრონული საფულე RDX Coin. დარეგისტრირებულია როგორც პირადი სავაჭრო მარკა. იგი მუშაობს ბლოკჩეინის ტექნოლოგიით. ასეთი საფულეები სულ ორია დედამიწაზე. თვითონ ბლოკჩეინი და RDX Coin-ი. ჩვენი ელექტრონული საფულის უნიკალურობა იმაშია, რომ გადარიცხვები მომენტალურია და უპროცენტო. ეს არც თუ ისე მოსწონთ ბანკებს, ვინაიდან მათ ტოვებს პროცენტების მოგების გარეშე. ჩვენ საფულეში ვინახავთ ჩვენს მიერ გამომუშავებულ ბიტკოინებს, რომელსაც გამოვიტანთ მომენტალურად ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერი ვალუტით, რომელიც ჩვენ გვჭირდება. ტესტირების დასრულებისთანავე ელექტრონულ საფულეში იქნება სერვისი ვალუტის გადაცვლის, უპროცენტოდ, რა თქმა უნდა. აქ არის საიტების კონსტრუქტორი. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გააკეთოს მისთვის სასურველი საიტი. აქ ეს შესაძლებელია. მათ პროდუქტებს ნახავს ყველა Redex-ის კომპანიის მონაწილე პარტნიორი. ჩვენ დღეს 400 000-ზე მეტი მთელს მსოფლიოში და ეს მხოლოდ აქტიური მომხმარებლები. მოკლედ როში. ვიზა ბარათითაც შევძლებთ თანხის გამოტანას, გადაცვლას, უფრო გამარტივებული რომ იყოს, გამომუშავებული თანხების გამოტანა-გადაცვლა. უკვე მუშაობს ვებინარებისთვის განკუთვნილი ოთახი და საკუთარი ვიდეოთუბი. აგრეთვე არის ლენდინგ გვერდის სამი ვარიანტი. დამატებით არაფრის შექმნა საჭირო არ არის. თქვენ მხოლოდ უნდა აირჩიოთ სასურველი დიზაინი და თქვენი საკონტაქტო მონაცემები დადგება ავტომატურად. სიღრმისეულ განხილვას პროდუქტებისას მე არ დავიწყებ, ვინაიდან კომპანიის პარტნიორები ვყიდით ბიზნეს ადგილებს კომპანიაში. სერვისები კი დამატებითი ბონუსებია. ჩვენი კომპანია მუშაობს კრიპტოვალიუტა ბიტკოინზე. თუ ეს რა არის? ამ პრეზენტაციაზე მის განხილვას მე არ შევუდგები. ინფორმაცია კომპანია Redex-ის და ბიტკოინის შესახებ იხილეთ ჩვენ საიტზე georedexweibli.com. უყურეთ და გაეცანით. ვიტყვი მხოლოდ იმას, რომ ბიტკოინი არის დღეს ყველაზე მოთხოვნადი დეცენტრალიზირებული ციფრული ელექტრონული ვალიუტა. მუდმივად მზარდი კურსით, ვალიუტა კარგი პერსპექტივებით. კომპანია Redex-ის კონკურენტუნარიანი უპირატესობები არის ხელმისაწვდომი შემოსვლა, 100%-იანი მოგება ისევ ქსელში პარტნიორებზე ნაწილდება. ქსელში ტრიალებს. არ არის ყოველთვიური შემოსატანი თანხა, მომენტალური გამოტანა გამომუშავებული თანხის. კრიპტოვალიუტა ბიტკოინი ეს არის 100% ანონიმურობა თქვენი ტრანზაქციების. ჩვენთან რისკი ნულის ტოლია. ავხსნათ დეტალურად მოგების გადანაწილების სისტემა. აქ გიხსნით რას ნიშნავს 100% ბრუნვა თანხის ქსელში. იმათთვის, ვინც ვერ გაიგო თუ როგორ ნაწილდება მოგება ქსელში, ამბობს, რომ ეს შეუძლებელია. გაჩვენებთ, რომ ეს შესაძლებელია. პირველი მოედნის მაგალითიდან, როგორც ხედავთ, ამ სტრუქტურაში ხუთი ხაზია. მთავარი აქაუნთის დაბლა დგას 62 ადამიანის აქაუნთი. არ არის რთული დაითვალოთ 62 გამრავლებული 0.005 ბიტკოინზე უდრის 0.31 ბიტკოინს და ამიტომაც პირველი მოედნის დახურვაში ვიღებთ 0.16 ბიტკოინს. მარჯვნივ პირად კაბინეტში თქვენ ხედავთ ვერტიკალურად პარტნიორთა სტრუქტურას, ვისი ნაწილიც თქვენ ხართ. ყოველი მეხუთე ხაზის. თქვენ როცა შედიხართ პირველ მოედანზე, ხართ ნაწილი მეხუთე ხაზის, ზედა პარტნიორის სტრუქტურის. მას დაუჯდა ანგარიშზე 0.05 ბიტკოინი და ასე შემდეგ. ყოველი თქვენი ხაზიდან მეორე, მესამე, მეოთხედან არის ნაწილი თქვენი ზემდგომი მეხუთე ხაზის. თქვენ მთავარი აქაუნთი პირველი მოედნის დახურვის მიღების თანხებს მეხუთე ხაზიდან, რომელიც შეადგენს 0.16 ბიტკოინს მიიღებს. რაც წარმოადგენს კომპანია და რამდენს გვიხდის კომპანია? აქ არის 7 მოედანი, აქედან ხუთი ძირითადია და მეექვსე, მეშვიდე VIP მოედნები. ყოველ მოედანზე არის კონკრეტული ხაზის, კონკრეტული ადამიანების რაოდენობა. თავის ღირებულება მოედანზე შემოსვლის და შესაბამისად შემოსავლისაც. ჩვენ ჩვენი თანხით ვიხდით მხოლოდ რეგისტრაციის თანხას. დანარჩენ შემთხვევაში ვიხდით უკვე ჩვენივე გამომუშავებული თანხიდან მომდევნო მოედნის შეძენის საფასურს. პირველ მოედანს ქვია პარტნიორი. ეს არის ფუნდამენტი თქვენი ბიზნესის. თქვენი შემოსავლის რაოდენობა დამოკიდებულია თქვენი მომდევნო მოედნების შევსებაზე. მოდით დავთვალოთ, რა თანხების გამომუშავება შეიძლება კომპანია Redex-ში. მოდით აღრიცხვისთვის ავიღოთ ერთი ბიტკოინი ტოლია 700 დოლარის. ამ კურსიდან გამომდინარე, პირველ მოედანზე ერთი აქაუნთით დარეგისტრირება ღირს 3.50 დოლარი, ანუ 0.05 ბიტკოინი. ხუთი ხაზით, 62 ადამიანით შევსების შემთხვევაში თქვენ გამოიმუშავებთ 112 დოლარს. აქედან ჩამოგეჭრებათ 3.50 დოლარი ავტორეინვესტის თანხა, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენი პირველი მოედანი ხელმეორედ გაიხსნა იმისთვის, რომ თქვენ შემდეგაც მიიღოთ პირველი მოედნიდან პასიური შემოსავალი. აქედან გამომდინარე, თქვენი შემოსავალი პირველი მოედნიდან სუფთად შეადგენს 108 დოლარსა და 50 ცენტს. შემოსავალი ცუდი არ არის, თუ გაითვალისწინებთ იმას, რომ თქვენ 4 დოლარით შემოხვედით. მაგრამ თქვენ მოიყვანეთ 62 ადამიანი. ბევრია, ხო სწორია? არის პროცესი დაჩქარებული. სტრატეგია ოქროს სამეული. თქვენ ყიდულობთ პირადად თქვენთვის სამ ბიზნეს ადგილს, ერთ მთავარ აქაუნტს და ორ ადგილს პირველ ხაზზე. თქვენ უნდა მოიწვიოთ 20 ადამიანი სამ აქაუნტზე. როცა თქვენი ხალხი იგივეს გააკეთებს, დაიხურება თქვენი აქაუნტები პირველ ხაზზე. ამ მეთოდით თქვენი შემოსავალი სამჯერ იზრდება. განსხვავებით ერთი აქაუნტით შემოსვლისგან, სამეულებით შემოსვლისას იხდით 0.15 ბიტკოინს, ანუ $10.50, მოგყავთ 20 ადამიანი სამ-სამ აქაუნტით, შემოსავალია $336. აქედან ავტო რეინვესტში გაკლდებათ ისევ $10.50, ამ თანხით ყიდულობთ თქვენ ისევ მოედანს, პირველ მოედანს პასიური შემოსავლისთვის და აი სუფთა შემოსავალით $325. გეკითხებით 20 ადამიანის მოყვანა უფრო ადვილია ვიდრე 62-ის? ხო, მაგრამ მაინც ბევრია. მოდით ვნახოთ მეორე მოედნის შემოსავალი. ნებისმიერ შემდეგ მოედნებზე საუკეთესო და სწრაფ შემოსავლიან ვარიანტად მიჩნეულია შემოსვლა მოედნებზე შვიდეულით, ბრილიანტის შვიდეულის სტრატეგიით. ისევე როგორც პირველ მოედნის შემთხვევაში, აქაც ამუშავდება თქვენი პირადი კაბინეტი, საჭირო რაოდენობის ადამიანების მოწვევის შემდეგ და ასე ამუშავდება თქვენი პასიური შემოსავლებიც. აქედან უკვე თქვენი შემოსავლები ავტომატურად მზარდია. როგორც კი თქვენი მოწვეული პარტნიორები დახურავენ მოედნებს. თუ თქვენ არ გაქვთ საშუალება შემოხვიდეთ 7 აქაუნტით, შეეცადეთ შემოხვიდეთ მაქსიმალური რაოდენობის აქაუნტით, ოქროს სამეულით, ან უკიდურეს შემთხვევაში ერთი აქაუნტით მაინც. განვმეორდები, მიეცით შესაძლებლობა შემოვიდნენ მოედნებზე თქვენს ქსელს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ მოუწევთ სხვა პარტნიორთან გადასვლა, უკვე გახსნილი მომდევნო მოედნებით. თქვენ კი მოგიწევთ ორმაგად გაისარჯოთ, იმუშაოთ ახალი ადამიანების მოსაყვანად. მეორე მოედანი, რომელსაც მენეჯერი ქვია, აქ არის არა ხუთი ხაზი, არამედ ოთხი. და რაც უფრო მეტია თქვენი პირადი აქაუნთი, მით უფრო მალე, ნაკლები ადამიანის მოყვანა მოგიწევთ. ამ მოედნის დასახურად საჭიროა 30 ადამიანის მოყვანა. აქ შემოსვლა ღირს $44. სუფთა შემოსავალი აქედან არის $716, რეინვესტის $44. მესამე მოედანი, ტოპ მენეჯერი, სამი ხაზით ანვითარებს ქსელს. 14 ადამიანისგან შედგება. თუ თქვენ შედიხართ შვიდეულით, მოედნის ნახევარი ავტომატურად შევსებულია. კიდევ 8 ადამიანი და თქვენი მოედანი დახურულია. აქ შემოსავალი ერთი აქაუნთიდან არის $2400, სუფთა მოგება. მთლიანი შემოსავალი რომ გაიგოთ, გადაამრავლეთ 7-ზე. მეოთხე მოედანი, ლიდერი, მხოლოდ 6 ადამიანისგან შედგება და ორი ხაზისგან. თუ თქვენ აქ შვიდეულით შემოხვალთ, ეს მომენტალურად იხურება. ამ მოედანზე შემოსვლისთვის იხდით $10,000. სუფთა შემოსავალს იღებთ $30,000. მეხუთე მოედანი, დირექტორი. ისე როგორც პირველ მოედანზე, 62 ადამიანია მოსაყვანი. ხუთი ხაზისგან შედგება, მაგრამ ეს ისევ ის ხალხია, რომელნიც მოყვებოდნენ მეორე, მესამე, მეოთხე მოედნებზე შვიდეულებით. ამიტომაც მეხუთე მოედნის დახურვის პრობლემა თქვენ არ გაქვთ. მეხუთე მოედანზე თუნდაც ერთი აქაუნთით სუფთა შემოსავალი შეადგენს $94,000. და თუ თქვენ შვიდეულით ხართ შემოსული, გადათვალეთ 94,000 გაამრავლეთ 7-ზე. VIP მოედნები, აქ არის VIP შემოსავალი და ძალიან ბევრი პრივილეგიები. მოდით შევაჯამოთ. ავტორეინვესტები და სტრუქტურის სიღრმე უსასრულოა. თქვენი სტრუქტურა მიდის სიღრმეში და შესაბამისად თქვენი შემოსავლებიც უსასრულოა. აგრეთვე აქ არის ადამიანთა გადმოდინებებიც თქვენი ზემდგომი სპონსორებისგან. ვინაიდან ისინი დგანან თქვენ ზემოთ, მისი ხალხი თქვენ სტრუქტურაშიც დგება. ისევე როგორც თქვენი მოწვეულები თქვენს ახალ მოწვეულთა დაბლა. მაგრამ ჩემი რჩევაა, ნუ დაელოდებით გადმოდინებებს. იმუშავეთ და გამოიმუშავეთ თანხები თვითონ. და არ დაგავიწყდეთ, რომ ქსელურ ბიზნესში გუნდის მხარდაჭერის გარეშე თქვენ ვერ მიაღწევთ წარმატებას. შემოუერთდით ჩვენს ძლიერ გუნდს Redex Georgia-ს და გამოიმუშავეთ დღეიდან. კომპანიაში არის მოტივაცია ყველა პარტნიორისთვის პირველიდან მეხუთე მოედნის ჩათვლით. არის ფასიანი პრიზების გათამაშებები, რომელიც გადის ვებინარებზე. კომპანიის დამფუძნებლები მაქსიმალურად უწყობენ ხელს პარტნიორებს, რომელთაც უნდათ რომ ისწავლონ და განვითარდნენ. იმათ, ვინც შეისყიდა მეექვსე და მეშვიდე VIP მოედნები, ყოველი წლის ბოლოს კომპანიის მთავარ ღონისძიებაზე გათამაშდება ავტომანქანები. როგორც ხედავთ, კომპანია Redex-ი მართლაც უნიკალურია. არსად, არც ერთ კომპანიაში, არც ერთ ბიზნესში ესეთ მოკლე დროში ვერ გამოიმუშავებთ ესეთ თანხებს, როგორცაც აქ, Redex-ში. თუ გაითვალისწინებთ იმას, რომ აქ ბიზნესის დასაწყებად არანაირად არ არის საჭირო დიდი კაპიტალის ჩაგება. Redex-ი, თქვენი ცხოვრების ახალი რიტმი.